როცა ივანთან ჩაივლის პროცესია, მე კი აივნიდან ხოშიერად მოვაფურთხე. სიმღერას შეწყვეტენ ისინი, ვინც ღმერთი დამაკარგვინა და უღმერთოს მიწოდებდა. მართმადიდებლად დაიბოღმებიან გზას ლოცვა-ლოცვით გაუყვებიან ტაძრისაკენ. აუცილებლად დამიმახსოვრებს ერთ-ერთი მათგანი, რათა მოგვიანები როდოს კი მარხვა და სრულდება ყოვლად ბრძენი, რომ მოსკურთხევის საქმე გამირჩიოს. მაგრამ ჯერ ადრეა, ჯერ სამოთხე უნდა გაიხდო. რამდენი რამ არიცით ჩემზე, უბრალოდ ეჭვი გაქვთ, რომ გამღამობით კატებს ვკლავ სასაფლაოზე და რქებიან უნდის. აქ ჩემი ცოლი არაფერ შუაშია, მე იმხედრო პოლიციელისგან განსხვავებით სუსტუმიზიზი დამომდის რქები. აიდი ბაღაცინა გაღებული ინსტიტუციის სახლში არიქა, საქმეს უნდა იწყოთ ჩემთან. ჩემი საქმე წასულა. თანამედროვე პოეზიის ანთოლოგიაში კი არა საარჩევნო სიებშიც არა, ასე რომ არაფერში მიმიჯვრის ბრალი, თუ არ ჩავკლით მამა ჩემის უეცარ სიკვდილს, რომელიც ჩემგან განსხვავებით არის საარჩევნო სიებში. მე კი ვერ ვიბრებს ვეჩვევი და სმას თაღსვანებებ, ხომ ვთქვი ჩემი საქმე წასულია მეთქი. ვაწმოსო მწერალს აღაზის უთუქნია ჩემთვის კალამი. აღარც დუელანტი ვარ გასული საუკუნის, აღარც კავალერი ვარ, რომელიმე ორდენის ბერეტი და შარფიც კი არ მაქვს. სამაგიეროდ სისხლი მაქვს აზნაურის და რაიონული სასამართლოს დადგენილება სამართალ დამღელ თემურელევას შესახებ, რომელიც მთვარე შუა ღამის ქუჩაში კეპდა. ზამთარია, ახალია მკვდარი ვარ და ახლა როგორც არასდროს რაღაცას წარმოვადგენ. წესი იმ ახალგაზრდა ყმაწვილმა ამიგო ჩემს დასახიჩრებას, რომ ლამობდა მარტვის დასრულებისთანავე. სასაცილოა იმ სასაფლაოზე დამბძალე, სადაც კატებს კლავდი და ვინიც ის კიდე რას ჩავდივარ. მართალია ორდენის კავალერი ვარ, გამხადეს, მაგრამ შარფი და ბერეტი სულაც არ ყოფილა პრობლემა. უხვად ჩამატანეს პოეზიის ლაწირაკები. წინ ღვაწმოსილი მწერალი მიუძღოდა პირადი კალმით გული ჯიბეში, ხომ თქვი, როგორც არასდროს რაღაცას წარმოადგენდით. რაც მთავარი ამომშალის ნისიების დავთარიდან და ავტომატურად აღმოჩნდა საარჩევნო სიაში მამაჩემის სახელი ზიარ.